თბილისიდან და ახლა კი უკვე რუსთაველის იურისტი თამთა მურადაშვილი არის ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღის ამბების სტუმარი. თქვენ ითხოთ იმ საქმეზე, გამოძიების გადაკვალიფიცირებას, რომელიც უკავშირდებოდა რუსთაველის შენობასთან მიმდინარე მოვლენებს. უკვე დაკავებული არის 4 ადამიანი. კიდევ რას ითხოვს ამ შემთხვევაში რუსთაველის იურისტი? რა საგამოძიებო პროცედურები უნდა ჩატარდეს იმისთვის, რომ თქვენ ამ გამოძიებას უწოდოთ სამართლებრივი და ობიექტური? მოგესალმებით. როგორც ჩემთვის ცნობილია, შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური განცხადებით, რომელიც გამოქვეყნდა მათ ვებსაიტზე, დაკავებული ადამიანები არიან დაკავებული იმ მუხლით, რომელიც გულისხმობს ხულიგნობის და ამის ყველაფერ ხულიგნობას ორგანიზებულად. თუმცა ასევე არის გაცხადებული, რომ სესხლის სამართლებრივი წარმოება, გამოძიება მიმდინარეობს კიდევ ორ მუხლზე. ეს არის ძალადობა, რომელიც განხორციელდა ჩვენ ჟურნალისტზე დავით ერაძეზე და ჩემს მიმართ მქონების ნივთის დაზიანებაზე. მაგრამ ჩვენთვის, რუსთავიორელებისთვის და პირადად ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გამოძიება დაიწყოს თავისუფლების აღკვეთის უკანონო აღკვეთაზე, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მძიმე დანაშაული. აღსანიშნავია ის, რომ თავად ლადო სადღობელაშვილმა იმავე დღეს რუსთავიორის კორესპონდენტთან კომენტარში გააკეთა, რომ გააკეთა კომენტარი, რომ მართალია ცუდიაო, რომ გზა გადავკეტეთო და მანქანას გასვლის საშუალება არ მივეცითო. ანუ თვითონაც ფაქტობრივად აღიარებენ, რომ მათ ეს გააკეთეს და ეს არ არის კარგი საქციელი, თუმცა არ მხოლოდ კარგი საქციელი, არამედ ეს არის დანაშაული. ჩმე და გიორგი გაბუნიას აგვიკვეთეს თავისუფლება, თავისუფლად გადაადგილების საშუალება არ მოგვცეს. ეს არის დენადი დანაშაული სისხლის სამართლის თანახმად, რაც არის ძალიან მძიმე დანაშაული და ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ სწორედ აი ამ მუხლით დაიწყოს გამოძიება. მე ვერ გეტყვით, როდესაც შეკრიბავენ მასალებს და ყველაფერი იდენტიფიცირებული იქნება, ამის შემდეგ მოხდება გადაკვალიფიცირება თუ არა, ვერ გეტყვით, მაგრამ ჩვენ ვითხოვთ და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ მუხლითაც მოხდეს შესაბამისი პირების დასჯა. პროცესების განვითარების მიხედვით, თამთა, თქვენ როგორი პროგნოზი შეგიძლიათ გააკეთოთ? მოხდება თუ არა საქმის გადაკვალიფიცირება და რეალურად იმ სამართალდარღვევებზე რეაგირება, რომელზეც ახლა თქვენ საუბრობდით, დავით ერაძის ცემის ფაქტს და თქვენი ქონების დაზიანებას და ასე შემდეგ? ზოგადად თუ იმსჯელებთ ამ ორგანიზაციის, ეგრეთ წოდებული ორგანიზაციის თუ მოძრაობის საქმიანობიდან გამომდინარე, რაც აქამდე მათ მიერ განხორციელებული აქტივობებზე შედეგი დადგა, ამ შედეგებიდან გამომდინარე იმედი არ მაქვს, რომ შესაძლებელია ჩვენ შემთხვევაშიც რეალური და ხელშესახები შედეგი დადგეს, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ეს პირები მართლა რეალურად ადეკვატურად იქნენ დაჟილი სისხლის სამართლის კოდექსის შესაბამისად და განრიდებული იქნენ საზოგადოებიდან ისინი და აღარ მიეცათ მათ თავიანთი ძალადობრივი საქმიანობის განხორციელების შესაძლებლობა. თუმცა თუ წინა შედეგებს გადავავლებთ თვალს, მე ამ კუთხით იმედი არ მაქვს. იმ შემთხვევაში თუ ამ ახალი მინისტრის პირობებში შინაგან საქმეთა სამინისტროს გულისხმობ, მოხდა კარგად გამოძიება და ეს ადამიანები დაშლილი იქნებიან, ეს მხოლოდ მისასალმებელი იქნება და ვფიქრობთ, რომ შესაძლებელია სხვა ადამიანებიც დავიცვათ შემდგომი დანაშაულებრივი ქმედებისგან. აღსანიშნავია ის, რომ ამ ადამიანების გამოხატვის ფორმა ძალადობას შეიცავდა. ხო, ეს არ იყო უბრალოდ გამოხატვის ფორმა, ეს არ იყო უბრალოდ საპროტესტო აქცია. ჩვენ გვახსოვს, რომ რუსთავიო შენობასთან ადრეც გამომართავთ მათ აქცია, მაგრამ ამას ასეთი ფორმები არ მიუღიათ. ეს იყო ძალიან კაფიო ნიშანი იმისა, რომ ესენი წინასწარი, ეს ყველაფერი წინასწარი იყო დაგეგმილი. ეს ადამიანები კამერით თავად იღებდნენ თავიანთ საქმიანობას, თავიანთ Facebook-ზე ატვირთეს ეს ვიდეოები. მათ იცოდნენ, რომ ჩვენს მიმდებარე ტერიტორიაზე უამრავი კამერაა დამონტაჟებული და არ ერიდებოდნენ, რომ სამართალდამცავები აკვირდებიან მათ ამ საქციელს. ამიტომ მე დამჩა შეგრძნება, რომ მათ გაცნობიერებული ქონათ ის, რომ მათ რაც არ უნდა ჩაიდინონ, მათ წინააღმდეგ არ დადგება მკაცრი სასჯელი. ამიტომ შინაგან საქმეთა სამინისტროს და ყველა პროკურატურას აქვთ შანსი იმისა, რომ დაამტკიცონ, რომ ისინი რეალურად მოწოდებული არიან იმისკენ, რომ კანონდარღვევა აღკვეთონ და დამნაშავეები დასაჯონ. ამიტომ რაც ახება მუქარ, თქვენ სოციალური ქსელი ახსენეთ, სადაც ისმის მუქარა რუსთაველის წამყვანის გიორგი გაბუნიას მიმართ, თუ შინაგან საქმეთა სამინისტრომ თუ მოახდინა იმ პირების იდენტიფიცირება, ვინც ამ მუქარას ახორციელებს და ღონისძიებები თუ გატარდა შესაბამისი? ვერ გეტყვით. მე ვიცი, რომ გიორგი გაბუნია დღეს იყო მისული გამომძიებელთან და ამის შესახებ ინფორმაცია მიაწოდა, თუმცა იდენტიფიცირებულია თუ არა უკვე პირები და რაიმე ღონისძიებები გაატარეს თუ არა, ამას ჯერ ვერ გეტყვით, არ მაქვს ინფორმაცია. მადლობა რუსთაველის
ის იურისტი თამთა მურადაშვილი იყო დღისამბების სტუმარი იქნება თუ არა ბორჯომის საკრებულოში ოპოზიციონერი თავმჯდომარის იმპიჩმენტი